ერთიანი ეროვნული გამოცდების დაწყების დღეს გამოცდების ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელი არასამთავრობო ორგანიზაციას ქმნის. საგანმანათლებლო პოლიტიკისა და კვლევების ასოციაცია ასერქმევა გაერთიანებას, სადაც მაია მიმინოშვილთან ერთად ის ადამიანებიც იმუშაობენ, რომლებმაც ერთი თვის წინ მიმინოშვილის გათავისუფლების შემდეგ სამსახური პროტესტის ნიშნა დატოვეს. მალხა ჩკადუა ესწრება ახალი ასოციაციის პრეზენტაციას და ჩვენ მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. მალხას, რა იქნება ამ ასოციაციის მიზანი? ქალბატონ მაია, 30 წამში ვარ. აქეთ რომ უგზავნით, ძალიან დიდი გულით. მალხა, შენ პირდაპირ ეთერში ხარ? მალხა, რა ხდებოდა პრეზენტაციაზე და რა იქნება ამ ახალი ასოციაციის მიზანი, რომელიც მაია მიმინოშვილმა დააფუძნა? საერთაშორისო პოლიტიკისა და კვლევების ასოციაცია ასექვია ორგანიზაციას, რომელიც მაია მიმინოშვილმა დაარსა თავის თანამშრომლებთან ერთად, იმ თანამშრომლებთან ერთად, რომლებიც გამოცდების ეროვნული ცენტრიდან მისი გათავისუფლების შემდეგ წამოვიდნენ დაწესებულებიდან. ჩვენ საშუალება გვაქვს რამდენიმე კითხვით მიმართოთ ახალი ასოციაციის ხელმძღვანელს. ქალბატონ მაია, პირველ რიგში ვისაუბრებთ იმ მთავარ პრიორიტეტებზე, რომელთა მიხედვითაც იმუშავებს თქვენი ასოციაცია. ვინ იქნებიან თქვენი მხარდამჭერები და რომელ საერთაშორისო ფონდებთან ითანამშრომლებთ? კი ბატონო, მთავარი და მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ეს ორგანიზაცია შექმნა გუნდმა, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს აი საგანმანათლებლო სისტემაში მუშაობის, 10 წლიანი გამოცდილება. ეს არის გუნდი, რომელიც ერთად მოვიდა დღემდე და ამ ხნის განმავლობაში არაერთხელ გამოიჩინა თავი, მოდით ესე ვთქვათ, და პოვა აღიარება არა მხოლოდ ქვეყნის მასშტაბით, არამედ საერთაშორისო აღიარება მოიპოვა არაერთხელ და არაერთხელ მოხდა ყურადღების ცენტრში უცხოელი ექსპერტების მიერ. ასე რომ ნებრივი ამ გუნდს აქვს ამბიცია გააგრძელოს ისეთივე წარმატებით მუშაობა, როგორსაც ახორციელებდა აქამდე, და არა მხოლოდ რა თქმა უნდა საგამოცდო სისტემების მიმართულებით, სისტემების დანერგვის და განხორციელების მიმართულებით, იმიტომ რომ სწორედ ამ კუთხით იცნობდნენ ამ ადამიანებს და ამ გუნდს ქვეყნის შიგნით და საზღვარგარეთ. ამ გუნდს აქვს ძალიან დიდი და უნიკალური გამოცდილება ბევრი სხვა მიმართულებით. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება გახლავთ საგანმანათლებლო კვლევები, წირესაც სამწუხაროდ განვიცდით ჩვენ საქართველოში პროფესიონალიზმს, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით. და სწორედაც პირველი თემა და მნიშვნელოვანი თემა ამ ორგანიზაციის, რითიც დაიწყებს ორგანიზაცია ფუნქციონირებას, გახლავთ სისტემური ანალიზი არსებული ვითარების, საგანმანათლებლო კვლევების შედეგების საფუძველზე რეკომენდაციების მომზადება და საბოლოო ჯამში რეკომენდაციებისა და შედეგების საფუძველზე ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტის შექმნა საგანმანათლებლო სისტემაში, პოლიტიკის დოკუმენტის შექმნა, რომელსაც ბუნებრივია პოლიტიკის წარმართვას მივაწოდებთ, ეს ეს მისი ბუნებრივია გადასაწყვეტია, ამას გამოიყენებს თუ არა, თუმცა ამ ორგანიზაციას აქვს ერთი მნიშვნელოვანი მიზანი, გააკეთოს ყველაფერი იმისათვის, რომ ქვეყანაში არსებული ვითარება გამოსწორდეთ, მოდით ესე ვთქვათ. ჩვენ ყველაზე კარგად ვიცით, რა ხარვეზებია და რა პრობლემებია განათლების სისტემაში და სწორედ ამ აქეთკენ იქნება მიმართული ჩვენი ძირითადი საქმიანობა. მაგრამ პოლიტიკის წარმართველზე ბრძანეთ რამდენიმე წუთის წინ, რამდენად შესაძლებელია თქვა თანამშრომლად განათლების სამინისტროსთან ერთია, რომ თქვენ აპირებ საერთაშორისო კვლევებში საქართველოს ჩართვის ის მოთხოვნას, ასე ვთქვათ, განხორციელებას სხვადასხვა პროექტების, მაგრამ რამდენად ხელმისაწვდომი იქნება თქვა, ასე ვთქვათ, ზოგადი და უმაღლესი განათლების სისტემა თქვენი ასოციაციისთვის? თანამშრომლობაზე მაქვს საუბარი განათლების სამინისტროსთან. პირველი პროექტი, რასაც წარმოადგენ საერთაშორისო ფონდებში, სწორედ აი ამას ეხება და აქ გაგვიმართლა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ გასაგებია ჩვენთვის დახურული იქნება სკოლა, უმაღლესი სასწავლებელი. სწორედ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა ამ რეალობაში, როცა ელემენტარულად შეუძლებელია გარკვეული კვლევა ჩაატარო, იმიტომ რომ დახურულია კარი სკოლისაც, უმაღლესი სასწავლებლისაც და არავინ არ იძლევა უფლებას და უშუალოდ ელემენტარული კითხვარი მაინც შეავსებინო მოსწავლეს იქნება თუ მასწავლებელს. მაგრამ ამ თვალსაზრისით ჩვენ გაგვიმართლა, ჩვენ ვღებულობდით მონაწილეობას 4 საერთაშორისო კვლევაში. სულ ახლახან ჩატარდა მეორე ციკლი და შედეგები უკვე ხელზე გვაქვს. ასე რომ სწორედ ის, რაც დაუშვათ
საჭიროა პირველ საფეხურად კვლევების წარმოებისთვის. ეს უკვე ჩატარებული გვაქვს ძალიან მაღალ დონეზე, იმიტომ რომ აქ საერთაშორისო ორგანიზაციების მონიტორინგის და კონტროლის ქვეშ ხორციელდებოდა ეს ყველაფერი და სხვათა შორის საქართველოს არაერთხელ დაიმსახურა ასე ვთქვათ მადლობა იმის გამო, რომ ნამდვილად კარგად და ობიექტურად ტარდებოდა ჩვენთან ეს კვლევები. ეხლა არის მეორე ეტაპი, სწორედ ამ შედეგების ანალიზი და ამ ძალიან დეტალური ანალიზი, არსებული ვითარების აღწერა და შემდეგ უკვე აი ამ ფონზე რეკომენდაციების მომზადება. გმადლობთ მახაც. მახაც გმადლობთ, ეს იყო პირდაპირი ჩართვა და აი ამ მიმინოშვილი, რომელიც მისმერ ახლა დაფუძნებული ასოციაციის მიზნებსა და პრიორიტეტებზე საუბრობს.